გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიდა. გამარჯობა ქალბატონო. გამარჯობა, მოგზანდით. ფორტუნას განზარხართ ამ დღეს, ხო? კი ბატონო. მოგზანდით. როგორია ნანი ბრეგვაძის დილის რიტუალი? აქ დავდგე. დავდგეთ. როგორ წველი არ ყველას? არც ვიცი რა არის, რა. რო ჩამოვთვალო ის, ნამდვილად ბევრი დრო გამო. დაიჭერს. დაგვიხასიათეთ თავი სამი სიტყვით. ძალიან ძნელია მის თქმა. რა როგორი ვარ, ეს უნდა გიპასუხო. კი ბატონო. ყველა თავის თავზე კარგს ლაპარაკობს და რა გითხათ, არ ვიცი. ეს თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ. ამ სამ სიტყვაში ერთს გეტყოდით, მე რო ძალიან ლამაზი ხარ. ხო, აი მაგის გარდა ყველაფერი შეიძლება მივიღო. საუკეთესო კონცერტი სად ქონიათ? მე მქონია რა საკვირველია კარგი კონცერტები, მაგრამ ეს თითით ჩამოსათვლელია, რომ მე საერთოდ კმაყოფილი ვარ თუ არა მე თვითონ. და რომელიც მე დამამახსოვრდა, ეს იყო რაჭაში, ამბროლაურში, საღამოთი ღამე იყო, ღიაცის ქვეშ. ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით დიდი ორკესტრი, ჩემი სოლო კონცერტი კი არ იყო, გაერთიანებული იყო შესანიშნავი მომღერლები, გადასარევი კონცერტი იყო, რომელიც დაუვიწყარი იყო ალბათ ყველასთვის. და ჩემთვის ჩემი გამოსვლა სხვათა შორის, იმიტომ რომ მე ვიმღერე, ბოლო იყო ჩემი ნომერი. რევაზ ლაღიძის განთიადი. იცით როგორი განწყობა იყო? თან ჩვენი პატრიარქიც იჯდა. პატრიარქის იქ მისი ნათელი მოდიოდა ჩემთან. ეს სილამაზე მთები, ეს ვარსკვლავები, ეს სიმღერა, ანუ გარემოში ჩემ სიცოცხლეში მე ასეთი განწყობა და დამოკიდებულება ამ სიმღერისთვის არ სიმღერასთან არ ქონია. არაჩვეულებრივი შესრულება იყო საერთოდ მთლიანობაში და რა გითხრათ, ეს არ დამავიწყდება არასოდეს. ძალიან საინტერესო. ყველაზე უდარდელი როდის იყავით? ბატონო? ყველაზე უდარდელი როდის იყავით? ბავშვობაში რა საგვარეული. რა არის პოპულარობის უარყოფითი მხარე თქვენი აზრით? და არ უნდა გაგიჟდე და არ უნდა მიიღო ის, რომ შენ გადასარევი ხარ. კრიტიკა არ უნდა დაკარგო შენ თავის მიმართ. რომელ ასაკშია ქალი ყველაზე ლამაზი? მე რომ მკითხო, ყველა ასაკში ქალი ლამაზია. ასაკი დაგიმალავთ? ასაკი. რა? დაგიმალავთ? რამდენი წლი? იმდენათაც მავიწყდებოდა, რამდენი წლის ვარ მართლა. ანუ მეც არ უნდა გითხოთ რამდენი წლის ხარ. არა, რადგანა ეს რო გავიგონო ხმამაღლა ძალიან მოქმედებს ჩემს. ყველაზე საინტერესო კომპლიმენტი რომელიც მიგიღიათ? იცით რა, ყველა კომპლიმენტი არის სასიამოვნო, ერთი სიტყვაც რომ გითხრას ადამიანმა, მაგრამ აი ამ ეს რომ დავიმახსოვრე, ალბათ საგიჟეთში წამიყვანებენ, იმიტომ რომ ნამდვილად დასამახსოვრებელიც არ არის, მაგრამ ერთი დამამახსოვრდა. კიევში გამოსვლა მქონდა და ყოველთვის რომ მოდის ახალგაზრდები, მეუბნებიან რომ დედა ჩემს იცით როგორ უყვარხარ, ბებია ჩემს როგორ უყვარხარ და ერთი მოვიდა გოგო ჩამეხუტა და მითხა რომ ჩემ პრაბაბუშკას ძალიან უყვარდი. აი პრაბაბუშკა ნამეტანი იყო და ყველას სასაცილოთაც აღარ მეყო. სიმღერისთვის თავის დანებება გდომებიათ? მქონდა ესეთი სურვილიც კი არა მომენტიც, რომ ერთი წელიწადი დავანებე თავი, იმიტომ რომ ოჯახი მენგრეოდა და ვიფიქრე, რა საკვირველია, ოჯახი მირჩევნია ამ ჩემ სიმღერას, მაგრამ თვითონ ჩემმა მეუღლემ თქვა, რომ მითხრა მერე, რომ ეს არ არის სწორი, აი ესეთი, ხო, ძალიან ნერვები ეშლებოდა, რომ ამდენს დავდიოდი და ბიჭებთან ორერასთან, მაგრამ და ამის გამო ვეცადე რომ არ მემღერა და მე ბოლო მეოთხარი საბოლოოდ უნდა ვიმღეროთ, იმიტომ რომ ძალიან შემეხვეწა ჩემ ორერაში, უნდა მემღერა მოსკოვში და წამოვიდა ისიც და კონცერტის მერე მითხა არა შენ არ შეიძლება რომ არ იმღერო. და ისე შემდეგი შეკითხვა მქონდა ზუსტად ესეთი პირად ცხოვრებასა და კარიერას შორის რთული არჩევანი თუ აი ესე მოხდა რომ მაინც თვითონ სხვათა შორის თვითონ გადაწყვიტა რომ მე გამინთავისუფლები ამ მისკარ. რა ყოლად დაუშვებელი იყო ესეთი ცხოვრება.
მაგრამ ალბათ იცით რა ჩემი დამოკიდებულება ცხოვრების მიმართ ესეთი ესეთი მითი ვარ რწმენით რომ რაც კეთდება ის უნდა გაკეთდეს ის უკეთესობა რუსულად კარგი გამოთქმა და ქართულად ვეღარ ვთარგმნი აი რაც ხდება ის უნდა მოხდეს ეს არ არის ჩვენგან დამოკიდებული მარტო უკეთესობისკენ არის ეს როდის მეწითლდებით თან ოთახში შევიდეთ ბატონო? თან ოთახში შევიდეთ და. აა, კი ბატონო. ვაივე. ვიღლები? წიწლდებით თუ არა, არა. არა, სიწიწნე არ ვიცი, არა, მაგრამ მორცხვის გრძნობა დიდი მაქვს, სირცხვილის გრძნობა დიდი მაქვს. ძალიან მორცხვი ვარ. ვერანი, არავინ არ დამიჯერებს ამას, რომ მე მორცხვი ვარ. მე დიბერ ხალხში ვიბნევი, ცხვენია. და ძალიან. ძალიან თუ დიდ ხშირად არა ვარ. დიდ არ გიყვარს დიდი თავი. არა, იმიტომ რომ მე უნდა ყურადღება მომაქცეო. ან გასვენება, ან პადაშვილი, ან ოპერა, ან სიმფონიური კონცერტები. იქ მე ვარ ძალიან შეზღუდული. როდის მექონიათ შემთხვევა, როცა ვინმე ვერ გიცნოთ? როგორ არა? მართლა? აბა რა. ეხლა არ ვიცი ბოლო ხანებში, მაგრამ საერთოდ როგორ არა და არც მომსული აზრად რომ უნდა მიცნო. და ძალიან ყვაყვილის ვიყავი. მოგეწონა. თქვენი შეფასებით, რომელ სიმღერას ასრულებთ ყველაზე კარგად? ძერა ძალიან ძნელია მის თქვა, ყველა სიმღერას მე თუ ხშირად მაქვს კონცერტები, სხვადასხვანაირად ასრულებ. ყველაზე გემრიელად რომელ კერძს ამზადებთ? არც ერთს. ჩაცმაც ხო ძალიან გემრიელს. მართლა? კი, ჩადის გამოცხობა. ვისავლე როგორც იქნა. ყველაფერს ხოთაშორის არ თქვას ვინმე რომ არ იცის საჭურის გაკეთება. ყველა მიცის ჯერჯერობით და უყურებს სულ როგორ აკეთებს. უბრალოდ არ მიცდი, იმიტომ რომ ყოველთვის მყავდა პირველად დედა და დამხმარე და მე რეკა და მე რეკა ჩემი გოგო რომელიც ჩემთან არის ხშირად და მოდის და გვიკეთებს. შესანიშნა სადილებს. ჩაცსაც და სხვადანაირად. აი იქიდან ვისავლე ჩადის გაკეთება. ძველ ფოტოებს ხშირად ათვალიერებთ ხოლმე? დიახ. აი სწორედ გუშინ წინაც გადავათვალიერე და რა სასიამოვნოა. სულ მიკვირდა უწინ რომ ათვალიერებდი რა დასათვალიერებ. არა, დიდი სიამოვნებით. და ის ფოტოები რომელიც არ მომწონდა დღეს ძალიან მომწონს. აა, საინტერესო. სასხათვალეთ ხა. როდის მე დეპრესია ქონია? არა, მე საერთოდ არა ვარ დეპრესიული. მე ძალიან წყნარად და ძალიან მშვიდად უყურებ რაღაცა მომენტებს ცხოვრებაში. ბევრი რამე მომხდა რა ჩემს ცხოვრებაში გარდა სიკვდილისა, რა საგვარელი აქ და რომ მიდიან ამ ქვეყნიდან ჩემი ახლობლები, ძალიან განცდაში ვარ, მაგრამ რაღაცა სიტუაციები არის მეწყინება ჩემთვის, მაგრამ თავი ყველაზე კარგი არის თავი შეკავება. თუ თავი შეიკავებ, ის ყველაფერი თავის ადგილას იქნება სწორად. ნიფტი, რომელიც წლებია გაქვთ და არასდროს გადააგდებთ, არის? არა, ის რაც დედა ჩემმა დამიტოვა, ვთქვათ, პატარა რაღაცა. სამკაული. სამკაული. არის ოცნება, რომელიც ამ დრომდე ვერ აიხდინეთ და კიდევ განაგრძობთ? და ძალიან გაგიკვირდებათ და რა დროს ამაზე ფიქრია, მაგრამ მე მომავლისკენ ვიყურები. მე მინდა, რომ მაქვს ერთი ადგილი მიწა შესყიდული დიდი ხნის 20 მგონი 40 წელია 30 და ვერაფრით ვერ მოვახერხე რომ იქ კონდეს აი აქ რო ვარ ცუდა მინჩი ან კარგა მინჩი ან კარგუნებაზე ან ცუდ გუნებაზე რომ კონდეს მე ადგილი წასასვლელი ანუ აგარი და აგარა კი მაქვს ის ცოტა შორს არის მე მინდა ქალაგარეთ სახლი მქონდეს ჩემი სახლი, სადაც მექნება საშუალება ხალხის მიღების და არა ჩემ აი ამ სახლში. მეოთხე სართულზე ძნელი ამოსვლა, ფეხით ბევრი ვერ ამოდის. აი ეს არის ჩემი ოცნება. იმედი მაქვს რომ ანუ რას აღარაგო ამის იმედი როგორ არა მაქვს. მე ყველაფერი წინ მაქვს. რა თქმა უნდა. რასაცაც იტყვი გამაშერებული ეს ქალი ეს ვერეში. ქალის გვერდით აუცილებლად ძლიერი მამაკაცი უნდა იყოს. არ იქნება ცუდი რომ იდგეს. არაფრით არ არის ცუდი ეს რატოა. ძალიან სასიამოვნო და კარგი იქნებოდა, რასაკვირველი კარგია. რა ფერის ან სტილის ტანსაცმელს არ მოირგებდით არასდროს? არ ჩაიცვალდით? ყავისფერს. მუქი ყავისფერი. მე სცენაზე ვამბობ. და ისე ცხოვრებაში ყველაფერი შეიძლება
ლამაზად გააკეთო ისე რომ გეთებოდეს. სხვათაშორის მე ხო ხა ბოლოხანები სულ შავებში ვარ თითქმის, მაგრამ ძალიან იშვიათად შავს ხმარობდი. სხვადასხვა ფერის მწვანე, წითელი, ყვითელი ჩემი ფერია. Гороскопит ყვითელი არის ჩემი ფერი და ცითელი ძალიან და და მიხდება ხო რა ვიცი აბა როგორ არის ანუ ყავისფერია რომელსაც არ შეიძლება რაც არ მიყვარს ყავისფერი მუქი ყავისფერი არ მიყვარს მესმის რაც გიწერია ის არ აქცდება რა საკვირველი სპორტი თოდეს მეიყავით დაკავებული იცით რა პატარაობაში ძალიან სპორტული ვიყავი შეკრული ვიყავი და ოღონდ სპორტით არ ვიყავი გადაცებული იმიტომ მე სხვა გადაცება მქონდა მუსიკის ის მქონდა და რაღაცა დროს იოგებით ვიყავი დატვირთული დაკავებული და დღემდე მაქვს ეს რაღაცა სურვილი ხოლმე რომ რაღაცა ვარჯიშები ვაკეთო და ვისუნთქო ყველაზე ძალიან ხშირად ვსუნთქავ ანუ ეს კარგად იოგე რა საკვირველია ფილტვებისთვის არაჩვეულებრი და მომღერლისთვისაც მომღერლისთვის და ხმაც ალბათ შეიძლება ის ხმა როდემდე უნდა ვიმღერო ნამდვილად აღარ ვიცი მგონია რომ უკვე საბოლოოდ მღერი მაგრამ გამოდის ისე რომ მღერი და მოდის ხმა ოჯახის წევრებს შენიშნებს ხშირად აძლევთ და თან თქვენ ნაძვის ხეს სანაც მივიდეთ ნახოთ როგორია. იცით რა, იმდენად ვაძლევ, რომ უკვე ნერვებს უშლი ყველა ბავშვებს. განსაკუთრებით ეკას და ნატალიას, ისეთ ნერვებს უშლი, მაგრამ რა ქნა, რატო არ უნდა თუ ვინმე არ შეუსწორა ყველას რა შენაღლებაში როგორ გამოიყურები ან რა შეიცვამ, ან როგორ იქცევი, ან როგორ ჭამ, ან რაღაცა ეს მე მიჩოული ვიყავი დედა ჩემისგან შენიშნავს და რომ ზრდი და ესე არ გააკეთებს და ეს იმენად ზის ჩემში რომ მე ამას ბავშვებზე და საშილად ბრაზობ ზოგჯერ თავს ვიკავე მაგრამ ბოლოში მაინც წამომწდება არსებობს მუსიკალური ექსპერიმენტი რომელში მონაწილეობასაც სიამოვნებით დათანხმდებოდეთ მე ძალიან ხშირად თანხმდები და ეს არის ჩემი ალბათ პლუსი რომ არა ვარ მე არ დარჯექი და არა ვარ აი მას არ მივსტირი ძველ რაღაცებს უნდა წახვიდე წინ და ძალიან მიხარია რომ ახალგაზრდებთან მაქვს შეხების წერტილი ძალიან უნდა წახვიდე წინ ოღონ შენი სტილი არ უნდა შეცვალო მარტო ხშირად ჩებით ხოლმე მარტო ხშირად ჩები ოღონ მარტობას არ გძნობ ეს არ არის მარტოობა ზოგჯერ ადამიანი არის ბევრ ხალხში და მარტოა ეს ჩემთან არ არის. მე მარტო რო ვრჩები, მე მარტო არასოდეს არ მიგრძინე ჩემი და დაკავებული ვარ მაინც. რა გაშინებთ ყველაზე მეტად? შეგვიძლია იქით დავწერო. რა მაშინებს? სხვათაშორის არც მიფიქრია, მაშინებს არაფერი არ მოუვიდეთ ჩემს შვილებს მაგალითად და რამე არ მოხდეს ცუდი ჩემს ქვეყანაში თორე ისე ნორმალურად ვიყურე. ასე ძნაჭირო ვიღელო, ვერც გადავრჩებოდი. ესე იგი ოპტიმისტი ხარ. მე ვარ ოპტიმისტი. როგორ ახ ამდენი წლის ვარ და კიდე რაღაცებზე ვფიქრობ. დაწერდით წიგნს საკუთარ ცხოვრებაზე? არა მაქვს ამის ნიჭი. ის კერა წიგნს წერენ და დაიწერა კიდევაც რაღაცა და ბოლომდე ვერ მიიყვანეს, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ შეიძლება არ მახსოვს კარგად. ბევრი რამე. თუ მახსოვს ის ალბათ დასამახსოვრებელი იყო და რაც არ მახსოვს არა ზოგჯერ ისეთი კარგი რაღაცა გამახსენდება და მე რა არიწერთ ხოლმე? ა? არიწერთ. არასოდეს არ ვიწერდი. ეს ჩემი ძალიან დიდი ნაკლია, მაგრამ ორ ერას დროს ზურა იაშვილი წერდა. ყველაფერს ფიქრობდი რატომ ნაგერებყას და ჩემი მე გომლიაშვილი ის წერდა. აი მე არასერიოზულად უყურებდი ჩემ თავზე რა წიგნი უნდა დაიწეროს თქო ესე იყო და ბოლო ხანებში უკვე მოვიდა იმდენი დაგროვა და იმდენი მასალა და იმდენი საინტერესო შეხვედრები საინტერესო ხალხთან და გული მწყდება რომ არ მაქვს ჩანაწერები რომელი ფილმის პერსონაჟი იქნებოდით სიამო ფილმის არავის რა თქმა ფილმი და საიდან სულ არ მომწონს აი ადამიანი ჩემი ცხოვრების სატაყვანებელი ქალი იყო ქალბატონი ნინა რამიშვილი. ის იყო ყველაფერი ჩემთვის, ძალიან ახლოს ვიყავი და მაგერ ჩემს პირდაპირ ცხოვრებს და ყოველდღე ვიყავი მასთან. და საერთოდ ის ოჯახი და მისი დის თამარა რამიშვილი, ილუშა არტქმელაძე, ჩემი ჟუჟუნ არტქმელაძე, ჩემი ბავშვების ამხანაგია და ახლობლები იყო და იქ ვიყავი.
არსებობს ადამიანი, რომელიც ძალიან გენატრებად, მაგრამ თქვენ გვერდით აღარ არის. ვერ გეტყვით, რომ ერთი ადამიანი იყოს ესეთი. მაგრამ ყველაზე ძალიან მე ისეთი ახლობელი დეიდაშვილი სიტყვა ძალიან შორია დეიდაშვილი დედის შვილი. ეს არ არის ძალიან დახო არ არის დაცვა, მაგრამ მე ესეთი 11 დეიდაშვილები ვიყავით. 7 ბიჭი და 4 გოგო. დავჩით მარტო მე, ჩემი ირინა გიგინეიშვილი და ივანე ივიკო საყვარელიძე. ივიკოს ყავდა 2 და ცისანა და მარიკა. აი ვინ იყო ჩემი მარჯვენა და მარცხენა ხელი. აი ეს დამაკლდა ძალიან დიდი. მე ნათიშვილი ირინა მიკატაძე. ძალიან დიდი ტრავა იყო და მე და მე ჩემი დედაშვილები არც მინდა მიშიკო გიგინეიშვილი მერაბი ძალიან ცნობილი და არაჩოლებრი. Ну, როგორ გიგა, იმას აღარ გელაპარაკებით მშობლები. მშობლები ეს ნორმალური ამბავი, არც გაწვალებენ, არც არაფერი. დედაჩემი კი შემთხვევი, აი მოულოდნელად გარდაიცვალა, ეს იყო დიდი დიდი უბედურება ჩემს ცხოვრებაში. ყველაზე დიდი უბედურება და მე ძალიან დამოკიდებული ვიყავი დედასთან. საქართველოში ბევრი ვარსკვლავი არსებობს თქვენი აზრით? საერთოდ ბევრი ვარსკვლავები არ არსებობენ. მითუმეტეს და სამ პატარა ქვეყანაში. სიყვარულზე სიმღერა როცა შეყვარებული არ ხარ, ძნელია? აბსოლუტურად არა. მე რომ მღერი, იქ არავინ არ ყავს წარმოდგენილი. მე მღერი ამ სიმღერიდან გამოსული სიტყვები და მუსიკა, მე მელოდია საწამიყვანს. მე არავინ არ ყავს წინ. იცით როდის ხდება, როცა შენ მარტო ხარ, ჯდები, ხარ შეყვარებული და უბღერი მას სცენაზე არა. შენთან, შენ ეს შენია და მარტოობა. ეხლა როდეს ამაზე ლაპარაკია, მაგრამ მე გეუბნებით, ახალგაზრდა რო ვიყავი კი, სულ შეყვარებული ვიყავი, სულ მომწონდა ვიღაცები, ამიტომ მე მას უმღეროდი. და ბოლოდ და მე-13 კითხვა მინდა დაგისვათ. აი ამ ასაკში ესეთ ძალიან სავსე და აქტიური ცხოვრება გაქვთ თქვენ, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ უკვე. წარმოგიდგენიათ, რომ როდესმე შინიჭდებით და არაფერს გააკეთე? არაფერს. ძალიან ძნელი ამის წარმოდგენა, რომ სახში ვიჭდები. სახში ისედაც ვზივარ, რომ მიცოდეთ, მე ბევრს არ დავდივარ, მე სახში ვზივარ. მაგრამ რომ არაფერი და გამოშდერ და არ შემიძლია, მაგი არ იქნება, ვერ მოხდება, არ მოხდება. ბუნება არ გაგიშვებს შენ, რომ ასე დაჯდე და იჯდე. მაშინ ზიგი თავი არ მუშაობს. თავარია თავმა იმუშაოს, თავი. იქიდან მოდის ყველაფერი. ის გაძლებს ყველაფრის საშუალებას, როგორ მოიმოქმედო ამ ქვეყანაზე. და გული. გული კარგად მუშაობს ჩემი. თავი არ ვიცი. ადრე უფრო მავიწყდებოდა ვთქვა ტექსტები მე. ეხლა ყველაფერი კარგად მახსოვს. უგო განვითარება მაქვს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ნერვიულობდი, იცით, არ ვიცოდი როგორ უნდა მეპასუხებარი. თქვენი კითხვები ნორმალურია, რომელიც მე მეხება. რაც მე მეხება, მე შემიძლია მე დიდხანს ვილაპარაკო. დიდი მადლობა. მადლობ თქვენი.